ქართულ მრავალნატანჯ პოლიტიკურ ლექსიკონში ვეტინგმა უკვე დაიმკვიდრა თავისი ადგილი. ეხლა უნდა გავარკვიოთ რა არის ეს ვეტინგი. ეს არის მოსამართლეების თანამდებობასთან შესაბამისობის შემოწმება, ხო? ნაზი, მოდით რომ გითხრათ თქვენი აზრით, ეს ძალიან რთული და ასევე რადიკალური ზომა რამდენად მასშტაბურად არის გამოსაყენებელი ქართული სასამართლოს პირობებში და კონკრეტულად რა პროცედურებს შეიცავს ის? რას ნიშნავს ვეტინგი? Პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემას შემოწვევისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და წარმატებებს ვუსურებ ქართულ ფეხბურთელებს თამაშის ბოლომდე. Რაც შეეხება უშუალოდ მოსამართლეთა დაკავშირებულ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ სიახლეებს და ცვლილებებს, რომელიც მათ უნდა შეეხოთ, ეს არის კეთილსინდისერების შემოწმება. Პირდაპირ სიტყვასიტყვით თარგმანი ევროკომისიის დასკვნიდან არის ასეთი, რომ უნდა შემოწმდეს კეთილსინდისერება იმ წამყვანი თანამდებობის მქონე პირების, მოსამართლეების, ანუ რომლებიც არიან იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები, რომლებიც არიან უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები და რომლებიც არიან სასამართლოს თავმჯდომარეები. Როდესაც თქვენ დასვით კითხვა რამდენად მასშტაბურია, რა თქმა უნდა, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ბევრი კუთხით, პრაგმატული თვალსაზრისით, ასევე იმ თვალსაზრისით, რომ სისტემა არ ემუქრება კოლაფსი არანაირად, ამ სისტემა შეგვიძლია უფრო კარგად გავშალოთ. Ანუ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეხება ვიწრო, პირთა ვიწრო წრეს. Იმიტომ რომ სისტემაში არის დაახლოებით 395-მდე მოსამართლე და ეს ეხება დაახლოებით 60 ადამიანს. ან დაახლოებით საუბარი არის 17%-ზე, რომელსაც 9 ნაბიჯის ფარგლებში საქართველოს პირობას უყენებს საქართველოს ევროკომისია. Ამ შემთხვევაში ეს არის მნიშვნელოვანი, რამდენად ფართო შეიძლება იყოს ეს ფარგლები. ეს სხვა საკითხია და სხვა განსჯის თემა შეიძლება იყოს და არ ვიცით, მაგრამ ამ ეტაპზე მიმდინარე წელს საქართველოს ხელისუფლება ვალდებულია რომ შემოწმოს მოსამართლე კეთილსინდისიერება. Რა არის აქ კიდევ ერთი საკითხი მნიშვნელოვანი? ზოგადად ბოლო პერიოდში გვესმის მოსამართლეების ხრიდანაც ასეთი არგუმენტი, რომ თითქოს ისინი ამ პროცედურას ისედაც გადიან და უყურეთ სინამდვილეში როგორ არის ავრო წარმოიდგინოთ რეალობა და პრაქტიკულად როგორ ხორციელდება ეს. პირველ რიგში კანონით მოსამართლეს მოეთხოვება რომ იყოს კეთილსინდისიერი, ეს კანონში წერია და ეს არის ერთ-ერთი კრიტერიუმი დანიშნვის და შეფასებაც კეთდება ამაზე, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ზედაპირული შეფასება. Უყურეთ, იქ არ ხდება შემოწმება ისეთი საკითხების, როგორიც არის მაგალითად კორუფციის რამდენად იყო ჩართული, სიღრმისეული გამოძიება არ ტარდება ხომ არ იყო და უშათ შესაძლებელი მისი გავლენის ქვეშ მოქცევა, ან პირიქითი სხვა რა ხდება გავლენა სხვა მოსამართლეებზე. რეალურად ეს არის აბსოლუტურად ზედაპირული, ანუ მოწმდება ჯარებს ვიხდიდა თუ არა კონკრეტული პირი, გადასახადებს ვიხდიდა თუ არა და აი ასეთი ტექნიკური საკითხები, რამდენად კომუნალურ გადასახადებს პატიოსთან იხდიდა, ჯარიმები ბევრი აქვს თუ არა გადახდამდე და უშოთ. აი აბსოლუტურად ტექნიკურია შეფასება და საბოლოო ჯამში ხდება ასეთი რამ, აქამდე როგორ ინიშნებოდნენ, ხო, და ინიშნებიან სამი კატეგორიით. Პირველი, მოსამართლეობის კანდიდატი აკმაყოფილებს სრულად კეთილსინდისიერების კრიტერიუმს, აკმაყოფილებს. მეორე კატეგორია, ანუ არა სრულად, არამედ ზონად აკმაყოფილებს, რაღაცა შუალედური შეფასება და ბოლოს არ აკმაყოფილებს. Თუ არ აკმაყოფილებს ამ შემთხვევაში ის ადამიანი, რა თქმა უნდა, ღებულობს უარყოფით შეფასებას. დანარჩენ ორ შემთხვევაში იგულისხმება, რომ თუნდაც ნაწილობრივ აკმაყოფილებს ამ კრიტერიუმს, ეს არის მისაღების სისტემისთვის. Ამდენად ამ პროცედურას მოსამართლეები გადიან, მაგრამ ეს არის ზედაპირული და მთავარი კიდევ ერთი ნიუანსი, როცა გამოდიან სასამართლოს ის პირები, მაღალი თანამდებობის პირები, რომლებიც თვითონაც ექვემდებარებიან ამ შემოწმებას და ამბობენ, რომ ჩვენ ეს პროცედურა გავიარეთო, სინამდვილეში რა ხდებოდა, იცით? ერთმანეთს ამოწმებდნენ. ეს არის ზუსტად ასეთი, ასე ვთქვათ, წარსულის მქონე სისტემა, სადაც ისინი ამოწმებდნენ ერთმანეთს და არა ის, რომ დაუშვათ ვიღაცა სიღრმისეულად იკვლევდა და ქონდა ან ვინმე შესაძლებლობა, რომ სიღრმისეულად გამოიკვლია მათი წარსული. ამდენად საქართველოსთვის ეს არის უმნიშვნელოვანი სირამ, რომ კეთილსინდისიერების მექანიზმი, შემოწმების მექანიზმი შემოვიდეს და რა თქმა უნდა, ამასთან ერთად არის მნიშვნელოვანი რეფორმები. ცალკე აღებული კეთილსინდისიერების მექანიზმის საკმარისი არ არის, მაგრამ ეს არის აუცილებელი.